გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი მისწამყვანები მარიამ ტაგძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ თემებს: პანდემიური განათლება და მთავარი გამოწვევები, მწვანე პასპორტის მოთხოვნის გაუქმებული ვალდებულება, უსახლკარობა და საბინაო პოლიტიკა. შემდეგ 45 წუთს სწორედ ამ სამ ჰეშთეგს დავთმობთ. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება გადაცემის Facebook გვერდზე შეგიძლიათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად აქტიურად Facebook გვერდზე. ახლა კი დავბრუნდით პირველ ჰეშთეგს. დაუბრუნდეთ და პირველი ჰეშთეგი არ იქნება ჩვენი მაყურებლისთვის უცხო, არაერთი ეპიზოდის ფარგლებში გვისაუბრია იმაზე, თუ როგორ აისახა COVID პანდემია განათლების ხარისხსა და ხელმისაწვდომობაზე, რა სირთულეების და ბარიერის გადალახვა უწევთ სასკოლო საზოგადოების წევრებს. სკოლების დახურვის კიდევ ერთი ტალღა დამღუპველი იქნება ბავშვებისთვის. ეს გაეროს ბავშვთა ფონდის ოფიციალური პოზიციაა. ომიკრონის გავრცელების სწრაფი ტემპის პარალელურად კი სკოლები არა, თუმცა რიგი კლასები დახურულია. საერთო ჯამში კი სწავლა ჰიბრიდულ რეჟიმში გრძელდება. ონლაინ სწავლების დაუძლეველი სირთულეების შესახებ ჩვენ ვრცელი სიუჟეტი მომიმზადეთ. გაეროს ბავშვთა ფონდი მთავრობებს მოუწოდებს, რომ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რათა ბავშვების განათლების პროცესი არ შეწყდეს. UNICEF-ის აღმასრულებელი დირექტორი ჰენრიეტა ფორეს განცხადებით, სკოლები ღია უნდა დარჩეს. COVID-ფიცირების მაჩვენებლის ფონზე ჩნდება არაერთი კითხვა და წუხილი სკოლაში არსებულ განათლებასთან დაკავშირებით, თუ რა ფორმით გაგრძელდება სასწავლო პროცესი უახლოეს მომავალში. ჩვენ ამ თემაზე საუბარს ვაგრძელებთ მეგი კავთუაშვილთან ერთად, რომელიც მშობელთა ასოციაციის ხელმძღვანელია. მეგი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. რას გვეტყვით იმ ზოგად ფონზე, რაც გვაქვს ჩვენ ქვეყანაში თქვენი გამოცდილებიდან, თქვენი დაკვირვებიდან? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის საინტერესო არის ძალიან ამ თემაზე საუბარი, იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო დღეებში ეპიდვითარების გაუარესების კვალდაკვალ პარალელურად სასკოლო განათლების საკითხი ხდება დღითიდღე უფრო და უფრო აქტუალური. განიხილებოდა კიდეც საკოორდინაციო საბჭოზე კიდევ ერთხელ საკითხი, რომ ხომ არ დაეკეტათ სკოლები ისევ, რაც მორიგი შეცდომა იქნებოდა წადია მთავრობის მხრიდან და კარგია, რომ ეს ნაბიჯი ამჯერად არ გადაიდგა. საერთო ჯამში, სანამ დადგებოდა ომიკრონის ისეთი გავრცელება, როგორიც დღეს გვაქვს, სასკოლო ცხოვრება მიდიოდა მეტნაკლებად სტაბილურად. ჩვენ ვადევნებდით თვალს განათლების სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკას და მაინც და მაინც დიდი არ იყო გავრცელ სკოლებში შიდა გადაცემის ფაქტები, თითქმის არ ფიქსირდებოდა. ეს ნიშნავს, რომ სკოლა უმკლავდებოდა ამ გამოწვევას. მაგრამ აი ბოლო დღეებში, უკვე ბოლო კვირის განმავლობაში ძალიან დაიძაბა სკოლებში ურთიერთობა მშობლებს, მასწავლებლებს, სკოლის დირექციას შორის. აგერ სახელმწიფომაც დაიწყო განხილვა, რომ უნდა დავკეტოთ თუ არ უნდა დავკეტოთ სკოლები და ისევ წავიდა არასწორ ჭრილში ამ პრობლემის განხილვა. ბევრი მშობელი ირჩევს და ბევრი მოსწავლე არის, თორე ეს მოსწავლის არჩევანი ცალკე საკითხია, მაგრამ ბევრი მშობელი ირჩევს თავისი შვილისთვის დისტანციურად სწავლას და დღითიდღე უფრო ყოველკვირეულად უფრო იზრდება ეს რიცხვი. ამ ეტაპზე ესეთი მდგომარეობა გვაქვს, რომ სკოლებში არის სართულები, სადაც საერთოდ ცარიელია კლასები. ფაქტობრივად მშობლები აღმოჩნდნენ რაღაც კონკრეტული არჩევანის წინაშე. ბევრი დადგა იმ არჩევანის წინაშე, შეიძლება სამსახურში წავიდეს, თუ შვილს განათლების მიღებაში დაეხმაროს. რა გამოწვევების წინაშე დადგნენ მშობლები ერთი მხრივ ქალაქებში, მეორე მხრივ სოფელში, სადაც საჭიროებები ბუნებრივად და ობიექტურად ერთმანეთისგან განსხვავდება. ბევრი ნიშნით იყოფიან მშობლები, მაგალითად არიან სოციალურად დაუცველი მშობლები, არიან მრავალშვილიანი ოჯახები, არიან ოჯახები, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები ცხოვრობენ. ყველა მათგანს აქვს ცალ-ცალკე გამოწვევა მაშინ, როდესაც სკოლა არის დაკეტილი და როდესაც სახელმწიფო იღებს ამ გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილება არ უნდა იყოს მორგებული მხოლოდ და მხოლოდ ეკონომიკურად ძლიერ ოჯახებზე, რომლებსაც შეუძლიათ, რომ ბავშვები ჰყავდეთ უსაფრთხო გარემოში მთელი დღით, ატარონ შემდეგ რეპეტიტორებთან და იქ მიიღონ ეს განათლება, ხო? ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ განათლება ეს ბავშვის კონსტიტუციური უფლება არის და ამისი შეზღუდვა იმ გამართლებით, ასე ვთქვათ, საბაბით, რომ ჩვენ ზრუნავთ ბავშვების უსაფრთხოებაზე და ჯანმრთელობაზე, გაუმართლებელია და ეს
ეს აჩვენა ევროპის გამოცდილებამ, ხო, სადაც სწორედ ბავშვებზე ზრუნვის მოტივი დღეა არის სკოლები და მეტიც ჩვენთან თუ კი მაგალითად მშობლების შესვლა იკრძალება ისევ იმ საბაბით, რომ ბავშვების ჯანმრთელობაზე ზრუნავენ, იქ პირიქით რა ტურნირებით ტარდება და მშობელთა ჩართულობაც ძალიან მაღალია. თუ ქვეყანა და ანუ ზრდასრულები ვაგრძელებთ ცხოვრებას სრული დატვირთვით, ასეთ შემთხვევაში გაუმართლებელია, რომ ჩვენ ბავშვები გამოვკეტოთ სახლში, ეს უბრალოდ სიბოროტე იქნება. ძალიან ბევრ მშობელთან მაქვს ურთიერთობა და მათ შორის თითქმის არ არის არც ერთი, რომელსაც ჩარშან არ დაჰყავდა ბავშვები სკოლაში შიშის გამო და დღეს თავის საქციელს ამართლებს. მე ასეთ მშობელს არ ვიცნობ. სკოლების დაკეტო არ არის მხოლოდ აკადემიურ დანაკარგებს არ უკავშირდება, გაცილებით უფრო მაღალი რისკები ახლავს და დიდი ზარალი ახლავს, ვიდრე ეს შეიძლება იყოს აკადემიური მოსწრებაზე ჩამორჩენა მისი შვილის, რისი აღმოფხვრა შეიძლება სწორი პროგრამების დანერგვის შემთხვევაში. სკოლაში უფრო დიდი მოტივაცია მქონდა, როცა მივიდიოდი და მეგობრებს ხდებოდი, ვიდრე ეს ხდებოდა ონლაინის შემთხვევაში, ასე რომ რაღაც მაინც გაურკვევლობაში და კითხვის ნიშნების ქვეშ დაურჩი. მოსწავლეები იბოჭებიან და რაღაც ხრი ვცდილობენ, რომ არისაუბრონ იმ საკითხებზე, რომლებზე შეიძლება ასე კლასში პირდაპირ შეხვედრის დროს ჩაანჩოლებრივად თქვა. რაღაც მაგალითად კითხვა გიჩდება და მასწავლებელს ვერ ეუნები ამ შეკითხვას და მე რეიწებ Google-ს და ან არასწორ შედეგს გადიხარ, ან საერთოდ შედეგს ვერ იღებ. ის საკითხები, რომ ზოგიერთ ოჯახში 4-5 ბავშვი ყავთ, რომ მაგალითად ვიცი შენ კლასელებსაც, რაღაც ხრი რთულია, როცა 5-ე მოსწავლეა ან არა აქვს მნიშვნელობა კიდე 4-3 იყოს მოსწავლე, ნებისმიერ ის რთულია, რადგან რაღაც მომენტში ეს წარმოქმნის დისკომფორტს, ის დრო რაც ეთმობა, რაღაც ხრი რაღაც გაჩერდი ან ხმა გამურთო, ჩავრთო და ამ პროცესებს, ან ინტერნეტი გაითიშას, შუქი გაითიშას პროცესებს. უკვე ვეღარ ეთმობა მოსწავლის გაძახების და ასე რომ ვთქვათ, მის ცოდნის გამომჟღავნების მომენტებს. მასწავლებელი ეტყვის მოსწავლეს, რომ იცი რა ეს შეგეშალა და გამოსწორდი და გასწავლი მე შენ ეს როგორ უნდა გააკეთო და აგიხსნი რა შეგეშალა. ეს მომენტი რაღაც დაიკარგა ამ ონლაინ სწავლების დროს და ეს იყო ყველაზე დიდი პრობლემა ზოგადად დავალებებშიც, რომ მოსწავლეები მათ შეცდომებს ძალიან ხშირად ამეორებდნენ მეორე დღეს და მესამე დღეს. ფაქტურად ერთი წელი ონლაინ სწავლებაში, ასე რომ ვთქვათ, დაიკარგა და ის დრო, რომელიც შეიძლებოდა მოხმარებულიყო იმ ფაქტს, რომ მეგობრებთან გაგეტარებინა დრო და ეს დრო მოგონებების დაგროვებაში დახმარებოდა, რომელსაც რამდენიმე წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ აიხსენებდი. დაიკარგა ფაქტიურად ერთი წელი, ხო პატარა დრო არ არის. გარდა ამისა, იმის გააზრება უკვე მე 10 კლასში, რომ მიდიხარ და კლასელებს ხვდები, რომლებიც რეალურად შენზე მაღლები არიან, ბევრად უფრო გონება გახსნილები, რომ უფრო განათლებულები არიან და ბევრად უფრო სხვა საკითხებზე კიდევ მათთან საუბარი და მათთან კონტაქტი. თუ ადრე შემოიფარგლებოდა მხოლოდ მარტივი საკითხებით, სპორტი, ფეხბურთი ასე შემდეგ, ახლა უკვე ცოტა კიდევ ლიტერატურაც და ესეც საკითხებზე საუბარი, რომლებიც შენს გაძლევს. ეს ცოტა არის უცნაური საკითხი, რადგან შენს თავს უსვამ შეკითხვას, რომ ეს ამერ წელიწადში ეს როგორ შეცვლილა და როგორ არ მინახია. COVID-19 პანდემიის გავლენა ზოგად განათლებაზე ესეთი თემატური მოკვლევის ანგარიში მოამზადა საქართველოს პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტმა და როდესაც ამ ანგარიშს ვეცნობით, სწორედ არის ძირითადი საკითხები, რომელიც ყველაზე მეტად პრობლემური იყო, ეს იყო სწავლაზე ხელის ჩატარება, სწავლების ხარისხი, უსაფრთხოება და მართვა. რა არის ეს ძირითადი აუცილებელი გადასაჭრელი პრობლემები, რომ უკვე გადაწყვეტლების მიღებირებმაც, რომლებიც უკვე ამ ინტერვიუს მოისმენენ, მათაც ზოგადი წარმოდგენა ჰქონდეთ? მაგალითისთვის მე შემიძლია გითხრათ, რომ ასეულობით 1000 ბავშვი, რომელიც პერიოდულად დისტანციურად სწავლობს, ეს არის მისთვის აუდიო გაკვეთილები, ანუ კამერის გარეშე ხმოვანი გაკვეთილები ჩაბნელებულ ეკრანთან და ეს გაკვეთილები არ არის ჩატარებული დისტანციური სწავლების სტრატეგიების გამოყენებით, არამედ პირდაპირ არის გადმოტანილი საკლასო ოთახში, რაც უნდა გაკეთებულიყო Zoom ფორმატში ან Teams-ის ფორმატში. ჯერ კიდევ დღის წესრიგში დგას და ჯერ კიდევ განხილვის საგანია ის, რომ სიმპტომიანი ზრდასრული თუ ბავშვი ვირუსის სიმპტომით სკოლაში არ უნდა იყოს. აი ჩვენ დღესაც კი გამოვაქვეყნეთ ჩვენს Facebook გვერდზე ბანერი იმის შესახებ, რა შემთხვევაში არ უნდა გაუშვან მშობლებმა ბავშვი სკოლაში, როდესაც მას აქვს ყელის ტკივილი, თავის ტკივილი ან რაიმე სხვა დამახასიათებელი სიმპტომი, ან ბავშვს არაფერი არ აქვს, მაგრამ ოჯახის წევრი არის, ხო, ან ინფიცირებული, ან სიმპტომიანი. ანუ ეს საკითხი როგორც მასწავლებლების მხრიდან, ისე მოსწავლების მხრიდან ჯერ კიდევ პრობლემატური არის და ამაზე უნდა იმუშაოს გადაწყვეტილების მიღება. პირებმა რომ როგორი კომუნიკაცია დავამყაროთ ჩვენ ამ ადამიანებთან, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ იფიქროს, აღიაროს, რა დანაკარგები გვაქვს ბავშვების სწავლა განათლებაში და როგორ უნდა აღმოფხვრას ეს პრობლემები. გარდა იმისა, რომ უკეთრავად ვიტყვე, მოვფიჩკოთ, რომ თქვა ეს გაკვეთილი ჩატარდა, გარდა მაგისა ვიფიქროთ იმაზეც, რა ხარისხით ჩატარდა ეს გაკვეთილი და რამდენი
ნამდვილად მივწუდით ყველა მოსწავლეს. არსებობს ესეთი ჯერ კიდე ძალიან აქტუალურია პრობლემა, მასწავლებლებიც ამბობენ ამას, მშობლებიც და მაღალ თანამდებობაზე დასაქმებული პირებიც, რომ ბავშვს თუ სწავლა უნდა ყველგან ისწავლის, რა მნიშვნელობა აქვს საკლასო ოთახში იქნება თუ Teams-ის ფორმატში. მე გეტყვით, რომ ბავშვს თუ სწავლა უნდა ის მასწავლებლის და სამინისტროს გარეშეც ისწავლის და ვისაც არ უნდა, თქვენი ამოცანა სწორედ ის არის, რომ იმათ უნდა მოანდომოთ. რამდენიმე წლიანი გამოცდილება მაქვს, ახლა ამჟამად ვარ უფროსი მასწავლებელი. ონლაინ ვატარებ მაღალმთიან რეგიონში გაკვეთილებს, საღამო საათებში, დილი საათებში, ქალაქის სკოლაში. ხშირად არის ანუ პრობლემა, როცა ბავშვი ვერ გერთვება და შემდეგ აღმოჩნდება, რომ მიზეზი იყო ის, რომ ოჯახმა ვერ გადაიხადა სამონეტო გადასახადი თავის დროზე რა. ჭირს კავშირგაბმულობა. კავშირგაბმულობა, მაგალითად, მოსწავლე ვერ შემოვიდა და მე მჭირდებოდა თქვა დამერეგარ. ანუ ტელეფონი არ იჭერს ხშირად. ფინანსური პრობლემაა მაღალმთიან სოფლებში. მაგალითად, ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით ეს ტარიფი საკმაოდ მაღალი ტარიფია და ვფიქრობ, რომ ესეც ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ვთქვათ, ბავშვებს შეიძლება არ მიეწოდოთ სრულყოფილი განათლება ონლაინ სწავლების დროს. ზოგჯერ ხმის ჩართვა პრობლემა. ზოგჯერ ეს არის პრობლემა იმის გამო, რომ ტექნიკა არ უწყობს ხელს. ზოგჯერ ვთქვათ, ბავშვ არ უნდა ვიდეო კამერის ჩართვა სხვადასხვა რიგი პრობლემების გამო. ერთი ასეთი პრობლემა იყო ჩემს პერიოდში, ჩემი სწავლების პერიოდში, რომ ბავშვი ვერ ჩამერთოდა. რამდენიმე დღის შემდეგ, როცა უკვე მოახერხა ჩართვა, პრობლემა ის აღმოჩნდა, რომ დროზე ვერ ჩართო საბონენტო რა, საბონენტო გადასახადი ვერ გადაიხადა დროზე და ამის გამო რამდენიმე დღე მოუწია გაცდენა ონლაინ სწავლების დროს. ახლა ბოლო პერიოდში იყო ის, რომ შუახევში და ხულოში ძალიან დიდი თოვლი მოვიდა, ამის გამო დაზიანდა ელექტროგადამცემი ბოძები რაღაცები და უსინათლობის გამო ერთი კვირა ბავშვები ვერ ჩამერცნენ საგაკვეთილო პროცესში. ფიქრობ, განსაკუთრებით უნდა იაქტიურონ მასწავლებლებმა ვაქცინაციის კუთხით. საკუთარ თავსაც არ ჩავაგდებ საფრთხეში და არც იმ გარემოს და მოსწავლეებს, რომელთანაც დიდი შეხება გვაქვს. ცოტა შიშის ფაქტორი იყო ჩემი მხრივ, ცოტა შიშის ფაქტორი იყო, მაგრამ ჩემი მეგობრების და ძალიან ახლო ადამიანების დახმარებით მე ეს შიში დავძლიე, გავიკეთე და ამის მერე ძალიან უსაფრთხოდ გრძნობდი და უგრძნობ კიდეც თავს. ჩვენ ხედავთ თქვენ როგორც ახსენეთ გაახსენეთ უკვეების ობიექტებს, რესტორნებს, გასართობ საშუალებას, ასე შემდეგ, თუმცა საუბარი რომელიც რაღაც დაკეტვაზე პირველი ადამიანს სკოლები ახსენდება. რატო არის მნიშვნელოვანი, რომ ასევე მასწავლებლებიც და მშობლებიც იყვნენ ვაქცინებულები, როგორც მასწავლებელსაც მქონია, რომ მოსწავლეები ამბობენ ეს რაღაცას, რომ ჩვენ სკოლაში ხოლმე იმიტომ არ მოვდივართ, რომ მშობლები არ არიან ვაქცინირებულები და ეშინიათ, რომ არ დაინფიცირდნენ სკოლიდან, არ მიიტანონ სახლში კონკრეტული შტამი. სამწუხაროდ ჩვენს ასოციაციას ძალიან დიდი ძალისხმევა დასჭირდა, რომ ერთი შეხვედრა მაინც გაეკეთებინა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სპეციალისტის ჩართულობით და ჩატარდა ეს შეხვედრა, ოღონდ ორთვიანი ძალისხმევის, ორთვიანი დროის რესურსის ხარჯვის შედეგად ერთი შეხვედრა ძალიან ცოტა. სახელმწიფომ, როგორც გაეროს ბავშვთა ფონდის დახმარებით იმუშავა მასწავლებელთა ვაქცინაციაზე, სწორედ ასე უნდა მიდგომოდა მშობლების საკითხს. თუ კი შეეშინდათ იმის, რომ მშობლები დიდი ჯგუფი იყო, მაშინ შეიძლებოდა, რომ პროფესიული ნიშნით დაეყო ისევე, როგორც მასწავლებლები დაყო და ემუშავა სამწუხაროდ, არ ემუშავა სამ მიმართულებით და ამის შედეგებს ვიმკით სწორედ დღეს ჩვენ. მშობელიც თუ იქნება აცრილი და მასწავლებელიც თუ იქნება აცრილი, ძალიან დაბალი რისკიღა იარსებებს იმის, რომ ბავშვი სადმე დაინფიცირდეს. მაგრამ ამას მე რომ ვამბობ, შეიძლება რომ ბევრმა არ დაიჯეროს, რომ მე არ ვარ ამ დარგის სპეციალისტი, მე ერთი რიგითი მშობელი ვარ. ამას უნდა ამბობდეს სახელმწიფო, რომელმაც გუშინ საერთოდ გააუქმა COVID პასპორტების ვალდებული, წარდგენის ვალდებულება და რაღაც ანტივაქსერული ზეიმი იყო ხო ქვეყანაში, რაც ჩვენ ყველა ვნახეთ. აი ასეთ პრობლემურ დროს და საკითხებში უნდა იდგეს სწორ მხარეს და არა უმრავლესობის მხარეს, როგორც ამას 5 ივლისის შემდეგ ჩვენი მთავრობა აკეთებს. მეგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. ყოველ შემთხვევაში იმედი მინდა რომ დავიტოვო, რომ უახლეს მომავალში სწორედ ხელისუფლებისთვის და სახელმწიფოსთვის პრიორიტეტი იქნება ბავშვი, ბავშვის განათლება, მისი სოციალიზაციის ხარისხი. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. მადლობა. ნახვამდის, კარგად.
Coronavirus-ის შტამის ომიკრონის გავრცელების სწრაფი ტემპისა და ინფიცირების რეკორდული მაჩვენებლის პარალელურად ხელისუფლებამ მწვანე პასპორტის მოთხოვნის ვალდებულება გააუქმა. საკოორდინაციო საბჭომ გადაწყვეტილება ნაწილობრივ მსოფლიო პრაქტიკის გათვალისწინებით განმარტა. მაშინ, როდესაც საქართველოსა და დასავლეთის ქვეყნებს შორის დიდი სხვაობა როგორც ვაქცინირებულთა რაოდენობის შორის, ასევე ჯანდაცვის რგოლების შესაძლებლობებსა და მიდგომებზე დაყრდნობით. Წვანე პასპორტების მოთხოვნის ვალდებულების გაუქმებასა და გამოხმაურებებზე ვისაუბრებთ დიმიტრი ლიპარტელიანთან ერთად, ის ექიმი და სამეცნიერო ჟურნალისტია. დიმიტრი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. Საღამოშუდობისა დიმიტრი, მადლობა კიდევ ერთხელ. მოდი საუბარი დავიწყოთ ჩვენ მწვანე პასპორტების მოთხოვნის ვალდებულების გაუქმებაზე. Გვინდა საუბარი, თუმცა ჯერ თვითონ მწვანე პასპორტების ფუნქციურობის ნაწილში გვინდა თქვენი მოკლედ თქვენი ზონის გაზიარება. Რა არის თვითონ ამ მწვანე პასპორტების ფუნქცია, რატომ შემოიღეს და რატომ მინარჩუნებენ მსოფლიო ქვეყნები სწორედ ამ მექანიზმს პანდემიასთან ბრძოლისთვის? Მწვანე პასპორტების შემოღება დღის წესრიგში დადგა გასული წლის, უბრალოდ 2020 წლის შუა ნახევარში, როდესაც მიდიოდა უკვე საუბარი იმაზე, თუ როგორ უნდა წაეხალისებინათ ვაქცინაციის პროცესი და როგორ უნდა მოეხერხებინათ ვირუსის გავრცელების ერთგვარად შეკავება. მარტივად რომ წარმოვიდგინოთ, უნდოდათ რომ შექმნილიყო ერთგვარი უსაფრთხო ვირუსისგან უსაფრთხო სივრცეები, სადაც ადამიანები მეტ-ნაკლებად შეძლებდნენ პირველი მკაცრი ლოკდაუნების შემდგომ ცხოვრების ჩვეულ რიტმში დაბრუნებას. ერთ-ერთი პირველი, ვინც აღნიშნული მწვანე პასპორტის პრაქტიკაში გამოიყენა და დანერგა, იყო ისრაელი. მოიხსენებათ, ისრაელი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც საკმაოდ დიდი რაოდენობა თავისი მოსახლეობის რეკორდულად მოკლე დროში აცრა და შესაბამისად მას დაუდგა კიდევაც მსგავსი საჭიროება, რომ ამ აცრილ ადამიანებს შეძლებოდათ ცხოვრების ჩვეულებრივი დაბრუნება. იმიტომ რომ ვაქცინაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს თვითონ აცრილმა ადამიანმა და თვითონ საზოგადოებამ ვაქცინაციის სიკეთეები იგრძნოს ფიზიკურად. მარტივად რომ ვთქვათ, მოახერხოს მისთვის ჩვეული ცხოვრების რაღაცა ნაწილობრივ დაბრუნება მაინც. წავიდეს კინოში, წავიდეს რესტორანში, კაფეში და ასე შემდეგ. რეალურად, ანუ რაც გამოჩნდა და რაც პრაქტიკამ აჩვენა, ცალსახად ამან დადებითი შედეგი გამოიღო ვაქცინაციის კამპანიაზე. არამარტო ისრაელის შემთხვევაში, არამედ მსგავსი მაგალითები იყო საფრანგეთის შემთხვევაში, იტალიის შემთხვევაში, დანიის შემთხვევაშიც და ზოგადად თვითონ, როდესაც მწვანე პასპორტის საჭიროებაზე დადგა საუბარი, ხო? ანუ ეს გადაწყვეტილება არ იყო, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკური გადაწყვეტილება, ეს იყო ჩვეულებრივად სამეცნიერო დისკუსიის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება და სამეცნიერო აკადემიაში აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კონსენსუსი მიღწეული იქნა. და ნათქვამიც იყო კიდევაც, რომ ცალსახად ეს დადებითი შედეგის მომტანი იქნება ვაქცინაციის კამპანიისთვის. დიმიტრი, ასე საინტერესოა კონკრეტულად საქართველოში 1 დეკემბრიდან ამოქმედ და მწვანე პასპორტი, თუმცა თავიდანვე გამოიწვია ერთგვარი დისკუსია და კრიტიკაც კი, თუ როგორ განისაზღვრა, ვინ მიიღებდა ასე ვთქვათ მწვანე პასპორტს და დაახლოებით 2 თვის შემდეგ ჩვენ ნახეთ, რომ საერთოდ გაუქმდა ასე ვთქვათ პასპორტის მოთხოვნის ვალდებულება. ასევე გვაინტერესებს საზოგადოების გამოხმაურების შეფასება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვა, თუ როგორი იყო სატელევიზიო მედიის ნაწილის ასე ვთქვათ რეაგირება ამ გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ. ესე იგი, რეალურად 2 თვე იმუშავა მწვანე პასპორტმა საქართველოში და რამდენად ეფექტიანად იმუშავა, ეგეც კიდე ცალკე საკითხავი არის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, თითოეულ ადამიანს ჰქონდა პირადი გამოცდილება ისეთ სივრცეებში მოხვედრის, სადაც მისი მწვანე პასპორტი უბრალოდ არ შეამოწმეს და პირდაპირ ისე შეუშვეს მწვანე პასპორტის გარეშე. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ერთი არის მიღებული გადაწყვეტილება, მეორე არის მისი აღსრულების ნაწილი. იქედან დავიწყოთ, რომ ჯერ ერთი მწვანე პასპორტების შემოღება დაგვაგვიანდა.
მარტივად რომ ვთქვა, ეს შეიძლება გაცილებით უფრო ადრე გაკეთებულიყო და გაცილებით უფრო სწრაფად მოხდარიყო აღნიშნული დაწყებების იმპლემენტაცია. მეორე მომენტი არის, რომ ამ ყველაფერს ჭირდება სწორი აღსრულება. ამ ნაწილშიც გარკვეულწილად მოვიკოჭლეთ და სწორედ ამიტომაც მაშინაც, როდესაც კრიტერიუმები ძალიან კარგად სწორად შენიშნეთ, საკმაოდ არაფრის ხარვეზული იყო ესე რომ ვთქვა, მწვანე პასპორტის გაცემის კრიტერიუმები. თუნდაც მაგის მაგალითი არის, რომ გადატანილი ინფექცია ავტომატურად იძლეოდა მწვანე პასპორტის აღების შესაძლებლობას. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელი არის იმ დროისათვის ადამიანს უკვე ანტისხეულები აღარც იქონოდა ორგანიზმში. ამის შესახებ თავიდანვე იყო დისკუსია, ამის შესახებ თავიდანვე მიუთითებდნენ აღნიშნული დარგის სპეციალისტები, რომ ეს არ არის სწორი კრიტერიუმი და ამას რაღაცნაირად შეცვლა სჭირდება. და რეალურად, რასაც ეხლა ვხედავთ, ხო, ან დაუქმების ერთ-ერთ მიზეზად ზუსტადაც, რომ ეს დასახელდა, რომ აი გადატანილი ადამიანების შემთხვევაში ეს არ ნიშნავს მაინც დაცვას და ისინი გავრცელების რისკის ქვეშ მაინც აყენებენ უფრო ვრცელ საზოგადოებას. და ზუსტად ამაზე იყო საუბარი. ისე გამოვიდა, რომ ძალით გაიტანეს ეს გადაწყვეტილება და ახლა ორი თვის თავზე ქვეს, რომ იცით რა, ანუ ეს არ იყო არასწორი იყო და ამიტომაც ამის გამო განა გამოვასწორებთ, რომ აი სიტყვაზე ვთქვათ, ან კრიტერიუმებს შევცვლით მწვანე პასპორტის გამოყენების, ან მის გამოყენების კონტროლს გავამკაცრებთ. არა, უბრალოდ ან პრობლემა გადაჭრეს იმითი, რომ საერთოდ გაუქმეს მწვანე პასპორტი და ეს დააბრალეს ომიკრონის შედეგად მოზღვაებულ ინფიცირების მაჩვენებლებს და სტატისტიკას, რაც თავისთავად ძირეულად არასწორია. მეორე მხრივ, ახლა რასაც საზოგადოების და თუნდაც მედიის გამოხმაურება რომ ავიღოთ, ცალსახა არის, რომ არ არის მართებული რაღაც პოზიციაზე. უმთავრესად უნდა ავიღოთ, რომ ანტივაქსერული მოძრაობა საქართველოში არავითარ შემთხვევაში რაიმე დამატებითი რუპორი არ სჭირდება. ისედაც მძლავრად ისმის საინფორმაციო სივრცეებიდან და მძლავრად აღწევს თითოეული ჩვენგანის გონებაში და თითოეული ჩვენგანის ოჯახის დღის წესრიგში. შესაბამისად, ამ ადამიანებისთვის კიდე დამატებით ესეთი დიდი სივრცის დათმობა, ეს არის რეალურად არსებული სიტუაციის კიდე უფრო მეტად დამძიმება. მით უმეტეს, როდესაც შეუძლებელი არის, ახლა მაგალითად ვისაუბროთ სიტყვაზე, ვთქვათ, პედოფილიით გამოწვეულ ზიანზე და მეორე მხარეს მოყვანილი ყავდეს პედოფილი, ხო? ანუ აბსოლუტურად ნონსენსი არის მსგავსი დამოკიდებულება. ერთადერთი სწორი მიდგომა ასეთ დროს არის ის, რომ აუცილებელი არის, რომ ერთ მხარეს იყოს სამეცნიერო ნაწილი, მედიკოსები, ან ადამიანები, რომლებსაც აღნიშნულ თემაზე საუბრის კომპეტენცია გააჩნია. ჩვენ შეიძლება ვიდაოთ იმაზე, რომ რამდენად მართებული არის ან რამდენად ეთიკურად გამართლებული არის მწვანე პასპორტით გამოწვეული რაღაც გარკვეული სეგრეგაცია ადამიანების ჯგუფებს შორის, ეს არის ჯანსაღი კამათი, მაგრამ ის, რომ თითქოს ეს მწვანე პასპორტი არის თავისუფლებასთან ბრძოლა და ეს არის რაღაცა ესეთი გამანადგურებელი რამ, რისი დამარცხებითაც და რეალურად ისეთ შედეგი მივიღეთ, რომ ამ გადაწყვეტილების მიღებით, რა, ბოლო ორი დღე არის, ვისმენთ ანტივაქსერების ეს გაძლიერებულ იმას, რომ აი ეს ბრძოლა მოვიგეთ, ეს ჩვენ გავიმარჯვეთ, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბრძოლა მართალი იყო. დიახ, დიმიტრი, ამის ფონზე, ამ ყველაფრის ფონზე დღეს ჩვენ რასაც ვაკურდებით, საქმე გვაქვს ასევე ომიკრონის ცირკულაციასთან, რომელიც შტამთან და ჩვენ ყოველდღურად არაერთი შეიძლება ითქვას 20,000-ზე მეტი შემთხვევაც გვაქვს. საინტერესოა თვითონ ომიკრონის შტამზე რისი თქმა შეგვიძლია, რა უნდა იცოდეს საზოგადოებამ და ჩვენ გვახსოვს ჯანდაცვის მინისტრის განცხადება, სანამ გაუქმობდნენ სავალდებულობას მწვანე პასპორტის, რომ ომიკრონის შტამი თავის მიმდინარეობით სეზონურ გრიპად გადაიქცევაო. საინტერესოა და ასევე რატომღაც ნაკლებ მძიმედ შტამად არის მონიშნული. რა ვიცით დღეს ომიკრონის შესახებ და რა განვითარება იქნება ვირუსის ამ შტამს?
ომიკრონი ჯერჯერობით ანუ ახალი გამოჩენილი არის პანდემიის ასპარეზზე და ამიტომაც ბევრი კვლევა მის შესახებ ჩატარებული არ არის. თუმცა რა კვლევებიც დღესდღეობით გვაქვს, კი ნამდვილად ესე არის, რომ შედარებით დელტასთან შედარებით სიკვდილიანობა ომიკრონის შემთხვევაში უფრო დაბალი არის, მაგრამ შორეულ პერსპექტივაში თუ ავიღებთ, აქ საუბარი მაინც გვაქვს იმაზე, რომ ჰოსპიტალური სექტორი აუცილებლად გადაიტვირთება ამდენი ინფიცირების ფონზე. უმრავლეს შემთხვევაში შეიძლება ჯეროვანი სამედიცინო ყურადღების მიღმა დარჩნენ ადამიანები, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მოახერხოს ექიმმა და სამედიცინო სფერომ ჯეროვანი მკურნალობის და ჯეროვანი მონიტორინგის დაწევა. რაც შეეხება შორეულ პერსპექტივას, ხო, ეს მინისტრის განცხადება, რომ ის გადაიქცევა და დაემსგავსება სეზონურ გრიპს მოცემულ მომენტში, არის საკმაოდ ხმამაღალი განცხადება და საკმაოდ ოპტიმისტური იმისთვის, რომ მსგავსი დინამიკის ქვეშ მოექცეს ომიკრონი და მსგავსი დინამიკის ქვეშ მოექცეს ზოგადად კორონავირუსი. ამისთვის აუცილებელი არის, რომ ჯერჯერ პლანეტა მიაღწიოს პოპულაციურ იმუნიტეტს. როდესაც პლანეტა მიაღწევს პოპულაციურ იმუნიტეტს, მაშინ შესაძლებელი არის, რომ ის დაექვემდებაროს სეზონურ ფლუქტუაციას. ასეთ შემთხვევაში კიდევ შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ ანუ ეს არის საკმაოდ შორეული პერსპექტივა. მანამდე ჩვენ გვემუქრება საფრთხე, რომ ომიკრონი და ზოგადად კორონავირუსი გახდება ენდემური, მარტივად რომ ვთქვათ, ბევრი ქვეყანა მას დაამარცხებს, ანუ პანდემიის ეტაპიდან გამოვა, უხეშად რომ ვთქვათ, და იმ ქვეყნებში, სადაც არის ვაქცინაციის დაბალი მაჩვენებელი, სადაც ვირუსისგან თავდასაცავი პრევენციული ღონისძიებები უგულებელყოფილი არის, ასეთ რეგიონებში, ასეთ ქვეყნებში იქნება ენდემური აფეთქებები და რაც უფრო დიდხანს დარჩება ცირკულაციაში კორონავირუსი, უფრო მეტი დრო და უფრო მეტი ალბათობა არის იმისი, რომ უფრო ახალ და ახალ შტამებს ჩამოაყალიბებს. დიმიტრი, იმუნიზაციის და ვაქცინაციის დაბალი მაჩვენებელია ჩვენთანაც. უკვე შეჯამებისკენ მივდივართ და აუცილებლად უნდა გკითხოთ, მაგალითად დღეს გახდა ცნობილი, რომ იმუნიზაციის ახალი გეგმით ივლისის ბოლომდე მოსახლეობის 70% უნდა აიცრას. რამდენად არის რეალური და აქვე აუცილებლად გვაინტერესებს თქვენგან კიდევ ერთხელ რომ გითხრათ ვაქცინაციისა და ბუსტერიზაციის მნიშვნელობაზე, რატომ არ უნდა ავყვეთ მითებს და უნდა დაუჯეროთ მეცნიერებას. რაზე დაყრდნობით კეთდება ეს პროგნოზი, ჩემთვის პირადად გამოცანა არის, სიმართლე რომ ვთქვა, იმიტომ რომ თუ ჩვენ ამაჩვენ და რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა NDA-ის კვლევა, რომლის მიხედვითაც გამოკითხულთა 42% ვაქცინაციისგან თავს იკავებს. ამის ფონზე, აი დღეს მაგ განცხადების გაკეთება, რომ 70%-ამდე მოახერხებს ზაფხულისთვის ვაქცინაციას, ან უბრალოდ სასაცილო არის პირადად ამ გადმოსახედიდან, იმიტომ რომ არ ჩატარებულა ჯეროვანი საინფორმაციო კამპანია, არ ჩატარებულა, არ ხდება ამ ადამიანებთან მათთვის გასაგებენაზე აღნიშნული საკითხების ახსნა. კომუნიკაცია ხშირ შემთხვევაში არის სპორადული და ფრაგმენტული და რეალურად არ ჩანს თითქოს რომ არის რაღაცა სახელმწიფოს ნება, რომ მან ვაქცინაციის აღნიშნულ მაჩვენებელს მიაღწიოს რაიმე სახით მაინც. არანაირი მსგავსი ჰორიზონტზე არ მიჩანს. და რაც შეეხება ბუსტერიზაციას, ვიტყოდი, რომ ანუ ომიკრონის წინააღმდეგ მოცემულ მომენტში, რასაც ხედავთ, არსებული კვლევებით ხედავთ, რომ ბუსტერიზაცია არის აუცილებელი. აუცილებელი არის, იმიტომ რომ იმუნიტეტი გავარჯიშდეს, უხეშად რომ ვთქვა, გავარჯიშდეს კორონავირუსის ამოცნობაში და ამგვარად მოახერხოს მისთვის სახეცვლილი ვარიანტების დაჭერა. შესაბამისად, დღესდღეობით ბუსტერიზაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. უმჯობესი იქნება თუ ბუსტერი იქნება ფაიზერის, მაგრამ მიუხედავად ამისა არსებული ბოლო პერიოდში გამოქვეყნებული კვლევები გვინდება, რომ თუნდაც ჩინური ვაქცინით ბუსტერიზაციასაც კი თავისი დადებითი ეფექტი აქვს.
ამიტომაც აუცილებელი არის მოუსმინოთ მეცნიერებს და მოუსმინოთ ექიმებს, დარგის სპეციალისტებს, ვისაც აქვს შესაბამისი კომპეტენცია და არა იმ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ ცნობადი სახეები არიან და უბრალოდ ბევრი ფოლოვერი ყავთ ან Facebook-ზე ან Instagram-ზე. იმიტომ რომ ეს არ განსაზღვრავს სამეცნიერო კომპეტენციას. დიმიტრი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის, ჩართვისთვის, წარმატებებს გისურვებთ. დიმიტრი ლიპარტელიანი, ექიმი, სამეცნიერო ჟურნალისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ საუბრობდით ომიკრონის შტამზე, ასევე მწვანე პასპორტებზე და ზოგად ეპით ვითარებაზე ჩვენს ქვეყანაში და უნდა გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. გადაცემის შემდეგ ნაწილს უსახკარობისა და საბინაო პოლიტიკის თემას დავუთმობთ. ჭერის გარეშე არსებობა მოქალაქეთა ნაწილისთვის მწვავე რეალობა და პრობლემაა, თუმცა წლებია ეს საკითხი სახელმწიფოს მხრიდან სათანადო ყურადღებას ვერ იმსახურებს. სხვადასხვა კვლევის თანახმად პრობლემურია როგორც დეფინიციისა და საერთო სტატისტიკის არარსებობა, ასევე უსახკარობის ფორმებისა და გამომწვევი მიზეზების შეუსწავლელობა, ხოლო პრობლემის მოსაგვარებლად მხოლოდ ფრაგმენტული და დანაწევრებული მიდგომებია პრაქტიკაში. საკითხის ვრცელ მიმოხილვას შემდეგ სიუჟეტში შემოგთავაზებთ. ჩვენ კი შემდეგ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით, უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით დავბრუნდებით. კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის. ნახვამდის. 28 იანვარს ორხევის დასახლებაში თბილისის მერიამ 7 სახლი დაანგრია. თბილისის მერის კახი კალაძის განცხადებით, არავის მიეცემა შესაძლებლობა სახელმწიფოს მიწები დაიტაცოს და უკანონო მშენებლობები აწარმოოს. უფლება დამცველები ამგვარ მიდგომას ორმაგ სტანდარტად აფასებენ. მაშინ, როდესაც სოციალურად დაუცველებისთვის სახლების დანგრევა კანონის სახელით მიმდინარეობს, მასშტაბური უკანონო მშენებლობები და დაშენებები ბიზნეს სექტორისთვის კვლავ გრძელდება. მაგალითად, გოგოლის ქუჩაზე ბათუმში მიმდინარე მშენებლობა, ასევე ამბასადორის კორპუსი ბათუმის ბულვარში და უკანონოდ დაშენებული სართულები. მიუხედავად მრავალჯერადი დაჯარიმებისა, სამუშაოები აქ კვლავ გრძელდება. ჩვენ უსახკარობისა და საბინაო პოლიტიკის თემაზე მკვლევართან ქეთი სართანიასთან ერთად ვისაუბრებთ. უნდა დავიწყოთ ერთგვარად არსებული ვითარების და ისტორიული პოლიტიკის შეფასებით, კონკრეტულად უსახკარობასთან და სათანადო საცხოვრისის რეალობასთან დაკავშირებით. ეს უკვე წლებია, რაც მოქალაქეებისთვის მწვავე პრობლემას და გამოწვევას წარმოადგენს, კონკრეტულად სათანადო საცხოვრისის არქონა, თუმცა სახელმწიფოს მხრიდან ვერც სათანადო ყურადღებას იმსახურებს და ვერც, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი თანმიმდევრული სამოქმედო გეგმის შემუშავებას ხედავთ. ეს წლებია. რა ხდება და როგორია ზოგადად საცხოვრისის პოლიტიკის მიმართებით, რა ძირითადი პრობლემები იკვეთება? მოგესალმებით. პირველ რიგში, სანამ საცხოვრისის პოლიტიკაზე ვიტყოდეთ რამდენიმე სიტყვას, მნიშვნელოვანია, რომ ვთქვათ, ჩვენ როცა ვსაუბრობთ საცხოვრისის და სათანადო საცხოვრისის პოლიტიკაზე, ეს არის უფრო ფართო პოლიტიკის, საბინაო პოლიტიკის ნაწილი. არსებული ვითარება საკმაოდ მძიმეა იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ არ ვიცით არსებული რეალობა, რაშიც იგულისხმება ის, რომ ამ წუთას საქართველოს არ აქვს საცხოვრისის, ესე იგი უსახკარო პირთა, უსახკარო ოჯახების აღწერის, მათი განსაზღვრის ერთიანი პოლიტიკა და მიდგომა. როგორც ვიცით, საქართველოში მუნიციპალიტეტებს აკისრიათ ასეთი უფლება, მოსილება, რომ მათ საკუთარ მუნიციპალიტეტში აღწერონ და განსაზღვრონ უსახკარო პირთა რაოდენობა, მაგრამ ეს განსაზღვრის მეთოდოლოგიაც იმდენად განსხვავებული არის, რომ არ გვაქვს ერთიანი სურათი, რაც ნიშნავს ეს, რომ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში შესაძლოა ადამიანი ითვლებოდეს უსახკაროდ, ხოლო მეორე მუნიციპალიტეტში შეიძლება იგივე პირი არ წარმოადგენდეს უსახკაროს. მეორე მხრივ, არსებული რეალობა ცხადია საფუძველს იღებს ცოტა უფრო შორეულ წარსულში და დამოუკიდებლობის დაწყების პერიოდიდან საქართველოში ეს პრობლემა ნელ-ნელა იჩენს თავს სხვადასხვა ფორმებით. ამას ხელს უწყობს ქვეყნის სოციალური, პოლიტიკური და მათ შორის ისტორიული მოცემულობაც, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში, როგორც იცით, არ არსებობდა ხო საკუთრების ფორმები და ესეც რაღაცნაირად მემკვიდრეობად გადმოეცა ამ უსახკარო ის პოლიტიკის და საბინაო პოლიტიკის არსებულ გამოწვევებს. იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ოჯახისთვის თუ პირისთვის უცხო არის კერძო საკუთრების ფლობასთან დაკავშირებული მთელი რიგი კანონმდებლობის ცოდნა, ან მისი როგორ გამოიყენება ეს კანონმდებლობა. იმის გამო, რომ თქვათ, ბინები და კერძო საკუთრება, საცხოვრებელი გადადიოდა მემკვიდრეობით, ხშირად არც კითხულიდნენ ადამიანები საჭიროდ, რომ იყო ამისი რეგისტრაცია ან დაკანონება ან ამ უფლების, თქვათ,
და რეგისტრირება სახელმწიფოს წინაშე. ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს უკვე 92 წლიდან პრივატიზაციის პროცესი, როდესაც მოქალაქეები მასიურად იღებენ საცხოვრებელს კერძო საკუთრებაში, ფლობის უფლებით, განკარგვის უფლებით და ესეც ამ უფლების შედეგად მათ წარმოიშვათ ის ვალდებულება, რომ ესე იგი მოქალაქეები ვალდებული იყვნენ, რომ საკუთარი საცხოვრებელი თვითონ უზრუნველეყოთ. ამაში გულისხმება ის, რომ თუ კი ვთქვათ საცხოვრებელს ჰქონდა რამე ტიპის პრობლემა, მათ შორის კაპიტალური რემონტი, ეს უკვე მოქალაქეებს თავად უნდა ვთქვათ თუ გაერემონტებინათ საცხოვრებლები და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვანია თემაზე საუბრის დროს ერთგვარად განუმარტოთ და ვისაუბროთ იმ მიზეზებზეც და გარემოებ ვებსაიტს თუ ვინ და როდის შეიძლება დარჩეს ასე თქვა ჭერის გარეშე და მიმართოს მაგალითად თვით დახმარებას, რაც გულისხმობს ნებართვის გარეშე შენობის აგებას ან სხვადასხვა ობიექტში ცხოვრებას ან მიმართოს თქვა მუნიციპალიტეტს იმისთვის, რომ დააკმაყოფილოს საცხოვრისით და ასე შემდეგ. ხშირად უსახლკარო პირები პირველ რიგში რაც ადამიანს შეიძლება თავში მოუვიდეს, როდესაც ესმის უსახლკარო, ეს არის საცხოვრებლის არმქონე ადამიანი, რომელიც შეიძლება ცხოვრობდეს ქუჩაში, თუმცა საბინაო პოლიტიკის კონტექსში სწორედ უსახლკარობა მრავალი ფორმით არის გაგებული და ამათგან ყველაზე უკიდურესი გახლავთ ჭერის არ ქონდა ხო ქუჩაში ცხოვრება. თუმცა სხვადასხვა გამოცდილება აჩვენებს, მათ შორის სხვა ქვეყნების, რომ უსახლკარო პირად შეიძლება ჩაითვალოს ადამიანი, ვინც თვითნებურად იწყებს დასახლებას გარკვეულ ტერიტორიაზე ან უკვე არსებულ საცხოვრებელში და ასევე ის ადამიანებიც შეიძლება ჩაითვალოს უსახლკაროდ, ვინც ამ წუთას ცხოვრობს სახლში, შეიძლება ქირას იხდის, მაგრამ არ იცის, რომ ნებისმიერ წუთას მან შეიძლება დაკარგოს საცხოვრებელი და დარჩეს ქუჩაში, ხო, უსახლკაროდ. 1985 წლიდან ცხოვრობ ქირით ბათუმში, კარდაკარ. თითქმის გამოცლილი მაქვს 22 ბინა. ვარ სამი შვილის დედა. მეორე შვილთან დაკავშირებით შემეკვნა პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გახდი ონკოცენტრის პაციენტი. მე თვითონ წამალდამოკიდებული ვარ ვაჯენა ოპერაციები. ამ ეტაპზე ორი ოპერაცია ერთად ჩამიტარდა საზღვარგარეთ. ჩემი წამლები, რომელიც თუ საზღვარგარეთიდან ჩამომაქვს. აი ჩემი მედიკამენტი ფაქტიურად აი ესენი თულგები. ესაა ჩემი წამლები ყოველდღიური. ჩემი შვილი არის 32 წლის, არსებობს პროგრამები, ყველა პროგრამებში ჩავრთეს ჩემი შვილი, მაგრამ საბოლოოდ ის არის ჩემზე დამოკიდებული. 2 წელია კოვიდიდან გამომდინარე, არავითარი დახმარებები აღარ არის შეწყვეტილია. ენ რაოდენობის განაცხადი მაქვს შეტანილი ყველა თავრობის მიმართ, ყველა მისი ეტაპობრივად ჩავანაცვლე ყველა განაცხადები, მაგრამ ეს საარქივო მონაცემებში აღარ არსებობს, მაქვს ყველა დოკუმენტები, შემიძლია პირადად გაჩვენოთ. გამოდის ის, რომ წერდა ვკითხულობ მე, ყველაფერი არის უშედეგო. ძალიან გთხოვთ, თავშესაფრით როგორმე უზრუნველყოთ. ერთი ორი თვის უკან შევხვდი ბატონ არჩილჩიკოვას, რაც მასთან მისთან შეხვედრა უარყოფითად იმოქმედა ჩემზე, არავითარი შედეგის მომცემი აღმოჩნდა. ერთი თხოვნამა გაჭარეს თავრობის თავმჯდომარესთან ბატონ თორნიკესთან და აგრეთვე არჩილჩიკოვანთან. არსებობს ასეთი პროექტი, კეთილი სოფელი, რომელიც ითვალისწინებს 20 ოჯახის დაკმაყოფილებას. ქველმოქმედების ნიადაგზე სრულდება ეს პროექტი. თუ არ შესაძლებლობა ჯანდაცვის სამინისტროს, აჭარის თავრობას, რომ გამოგიყოს ფინანსები, ეს სახლი მოიყვანოს სისრულეში და ეს 20 ოჯახი, რომელსაც შიშუმი პირები ყავს და რა თქმა უნდა სხვა ოჯახებზეც ამორგებული ეს პროგრამა, დაგვეხმაროს და სისრულეში მოიყვანოს. ახლა იაციის ქვეშ ნუ დააქტოვებთ, გამოიჩინონ კეთილი ნება. აი ამ ეტაპზე, სადაც მე ამ ეტაპზე ვცხოვრობ, ეს დითოვლობის რომ ჩამომივიდა წყალი. წყალი ჩამომივიდა ისე, რომ ჩემი შვილი შემოვიყვანე, სადაც ვარ, აი საწოლი აგერ არის და აქ ვაწმე. ჩვენი შემოსავლის წყარო არის 500 ლარი რაღაცა, 500 რაღაც ემდენია პენსიები, სოციალური დახმარება აქედან გამომდინარე. არის მყავს სამეგობრო საახლობლო, რომელიც წამლებით მამარაგებს, არის პროგრამები წამლებით თავრობას აქ, მაგრამ უხარისხო წამლებია და არის რაღაცა მიზნობრივად ძალიან ცოტა წამალი, 15-20 ლარი, რომელიც ზღვაში წვეთია ჩვენთვის. ჩემი სიცოცხლე მარტო მე არ მეკუცი, მე ვალდებული ის შიშუმიპირის შვილი ჩავთო საზოგადოებაში, მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი მოქმედება არის ნულის ფასი. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენს მე ისინი როგორ იქნება ეს სადგათებენ ხამეს, აი ყველაფერი არის საფიქრალი. წარმავალი ვარ და ქონებასაც მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ჩემი შვილი სად ავტიო ღიასის ქვეშ, აი მას ფიქრობ თუ არა, შეიძლება უკვე ქონებას საფას აღარ ვადებ, იმიტომ
დაშობილა მოსურათი დაშობილა მივდივარ და ამქვეყნება ეს შვილი ვის დაუტიო ვერ დაიმკვიდრა მის წინ ადგილი საზოგადოებაში იმას გვერდში მდგომი უნდა აი რა ვთქვა როგორ ვთქვა არავის არ ესმის ჩვენი ზოგიერთი ახერხებს რომ რაღაცა პერიოდით გადაიხადოს ქირა მაგრამ ისინი ვერ ახერხებენ ხო ხანგრძლივ ადამიანის უზრუნველყოფას ბევრი მიზეზის გამო მათ შორის თქვა ქირის ფასის ზრდა მეორე სამუშაო აღწები და ამის შედეგად ისინიც თქვა ხდებიან ამ პირთასიაში ვინც ცდილობს რომ უსახკაროდ კერდა ცდილობს რომ გარკვეულ ტერიტორიაზე იპოვოს საცხოვრებელი ამის შემდეგ ხდება უკვე ნაწილი მიმართავს ადგილობრივ მუნიციპალიტეტს რომ მათ მიიღონ საცხოვრებელი და ასეთი ტიპის საცხოვრისი არსებობს ამჟამად თბილისშიც, ქუთაისშიც, თუმცა მათი რაოდენობა, ვინც ადგილობრივ მუნიციპალიტეტს მიმართავს საცხოვრებლის უზრუნველყოფის მოთხოვნით, აღემატება იმ პირთა რაოდენობას, ვინც ვისაც აკმაყოფილებს მუნიციპალიტეტი, ნუ ამ შემთხვევაში სახელმწიფოსაც გამოვიყენებ ამ ტერმინს. მაგალითად თბილისში 5000 ადამიანმა მიმართა დაახლოებით თორსები 2020 წლისთვის და მათგან დაკმაყოფილდა 150 ადამიანამდე. დიახ, ხაი პანდემიის დროს უფრო მეტად გამწვავდა იმ პირების რეალობა, ვისაც არ ქონდა ელემენტარულად თავშესაფარი თუ საცხოვრისი. პანდემიისას არა თუ გამწვავდა უსახკარო პირთა რაოდენობა, არამედ შეიძლება გაიზარდა კიდეც, არის ასეთი მოლოდინი მკვლევრებს შორის იმის გამო, რომ ვიცით, რომ სამუშაო ადგილები შეიზღუდა ძალიან ბევრი ადამიანმა დაკარგა სამუშაო ადგილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ადამიანები, თქვათ, ვინც ქირით ცხოვრობდნენ, ვეღარ ახერხებდნენ ამ ქირის გადახდა. ცენტრალური ხელისუფლება არ მიიჩნევს ამ პრობლემას საკუთარ პრობლემად და სწორედ ამის გამო მუნიციპალიტეტები მიიჩნევიან ამ პრობლემის მოგვარების აღმსრულებლად. ერთის მხრივ მათ ევალებათ, რომ განსაზღვრონ საკუთარ მუნიციპალიტეტში უსახკარო პირთა რაოდენობა, მაგრამ უნდა ითქვას ისიც, რომ მათ არ აქვთ მყისიერი ვალდებულება, რომ ქონდეთ რეაგირება ამ ტიპის, ვთქვათ, აღწერაზე. ესე იგი, თუ მუნიციპალიტეტი აღწერს, რომ მას წავს პირობითად 1000 უსახკარო, ეს არნიშნავს, რომ მას აქვს ვალდებულება, რომ ამ 1000-ივე ადამიანს, ეს 1000-ივე ადამიანი უზრუნველყოს საცხოვრისით. ამის გამო რაღაცა პერიოდი ცდილობდა ჯანდაცვის სოციალური დაცვის სამინისტრო, რომ შეემუშავებინა უსახკარო პირთა მიმართ სტრატეგია, სახელმწიფო სტრატეგია, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის ეს სტრატეგია გამოქვეყნებული. ამისი, როგორც თვითონ სამინისტრო ამბობდა, 2021 წლის მარტში უკვე უნდა დაესრულებინათ სტრატეგიაზე მუშაობა, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს სტრატეგია ჯერჯერობით არ აქვს ქვეყანას. ამის გამო ვერ ვისაუბრებთ ცენტრალურ პოლიტიკაზე ან ერთიან მიდგომაზე სახელმწიფოს მხრიდან. მეორე მხრივ არის თვითონ პრობლემის არსის დანახვის საკითხიც, ხო? თუ კი თქვა სახელმწიფო ამ პრობლემას მიიჩნევდა პრობლემად, ამ შემთხვევაში ჩვენ სხვა ტიპის პოლიტიკაზე შეგვეძლო გვესაუბრა, მაგრამ ამ შემთხვევაში გვიწევს ვისაუბროთ იმაზე, რომ საჭიროა ერთიანი პოლიტიკა. ანუ ეს არ არის ამ წუთას დანახული სახელმწიფოს მხრიდან და ამას ბევრი სოციალური, კულტურული, მათ შორის პოლიტიკური, ისტორიული და ეკონომიკური სტიგმაც კი ახლავს თან იმის გამო, რომ სახლის, ვთქვათ, კერძო საკუთრების ქონა, საცხოვრისის ქონა მიიჩნევა ერთის მხრივ ადამიანის ვალდებულებად და მისი დაკარგვაც ამასთან არის დაკავშირებული, ხო, პირად წარუმატებლობასთან, რომ ადამიანმა სახლი იმის გამო დაკარგა, რომ ის არ არის საკმარისად წარმატებული, მან ვერ განკარგა საკუთარი ქონება და ამის გამო დაკარგა. ასეთი მსჯელობა საერთოდ გამორისხავს რეალობის გათვალისწინებას, რაც არის ამ შემთხვევაში საქართველოში. ყველა სრული აქვს ამ ბინის შეძენის, მაგრამ იყო ჩემი ახლობელიც და ჩემი მეგობრებიც, რომლებმაც შეიძინეს და ძალიან დიდი ძალისხმევა დაჭირდათ, ზოგმა განოდება გააკეთა, კრედიტი აიღო, გადასახადები აქვს და ამ ბინის ფონზე ამის შემდეგ კიდე უფრო მეტი მუშაობა უწევთ იმის გამო, რომ ეს კრედიტები გადაიხადონ და დაფარონ ამის ვალი, ესე რომ ვთქვათ. შემოსავალია რა ისეთი, რომ ჩვენ ბინა შევიძინოთ ამ შემოსავალით და თავი ძვირს გაგვაქვს. პენსიონერი ვარ, ხო? გევიღე პენსია, პანდემია რომ დაიწყო, ხო? უკაპიკოთ ვიღავი და ძალიან იმათ ვიღავი რა და ისა ვიღეთ ცოტათ ასა, ევიღე 1980 ლარი. წელიწადზე მეტია ვიხდი ამ პროცენტს, გადახდილი მა 1200 ლარზე მეტი და დღეს მინდოდა, აი დღეს იმენა, ხო, მინდოდა ისა ამის დაფარვა. მოს ძმაკაცმა გამომიხსნა მოსხოვდა პური და ვალი მაგ
რომ დავფარო რამდენიმე გადაზა 1770 ლარი. აი ეგია რა. ფინანსური არ არის ისეთი შემოსავალი, რომ ჩვენი მოსახლეობამ შეიძინოს მაგათად ბინა. ველოდები რომ ბინას მოქცებენ, მოქცებენ უნდა, აჰა და მომიწიოს და წელიწადი და 6 თვეა ვარ ბათუმში ჩამოსული. სოფლიდან ერგიდან ცხონებული მამაჩები რომ ცუდათ იყო დედას რა ერთი კაცი გამოსული მე მწვალობდი აგერ, ჰე? გამოსული რაც ხა ერთ ორ გაფიქს ვაკეთებდი წამალი რომ მიმედანა. და დღეს დედაშვა ჯიფეში მაგ ლარი. მეტი კი არა, აჰა, დღეს. საქართველოში დღევანდელი ეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე, საშუალოდ 500-600 ლარი აქვს მომუშავეს, დაჯერ უფრო დაბალი ხალფასი, ამიტომ ფიქრობ, რომ ბინას ესა ვერ შეიძლება თუ მაგალითად ცესხი არ გამოიტანა, რაღაცა სხვა მხრიდან დახმარება არ აქვს. ნული გენესვენ. ნული, იმიტომ რომ მოსახლეობას ფული არ არის. დასაქმებული არავინ არ არის გენესვალი. იქიდან ჩამოდიან და დასაქმებული არიან სხვადასხვა ხალხი. ყაზახები, უკრაინელები, რუსები გენესო, მაგენი კიდულობენ. მათ აქ ამის საშუალებაა. ჩვენ ხალხს არ არის. მე მივტირავი იმ ძველ დროს რომ იყო რა. იმიტომ მაშინ იყო რაფერაციის რესტორანი, ჩემ დაკეთდებოდა ის სასტუმრო, ჩემ დაკეთდა ბათუმელისა, ქართველისა და. ახლა ჩვენ და არაფერი არა. ეს არის ყველაფერი ჩამოსული ხალხისთვის, თურქებისთვის, რუსებისთვის და ნუ რავის დანარჩენ. სრული როგორ არ მქონია ქერი ცხოვრობ ეხლაც, მაგრამ არ მაქვს ისეთი შესაძლებლობა ვიყიდო. რას ფიქრობ სახელმწიფო რამ ხარდამჭერი პროგრამა შეიძლება შეიმუშაოს? უნდა მიცეს ხალხს ისეთი ფორმა, რომ თვითონ ნახოს ხალხმა ეს იქნება ფაბრიკა, ქარხნები დაუშვათ, ტექსტილის ფაბრიკები თუ რაღაცა, უნდა იყოს ანაზღაურება ისეთი, რომ ხელმისაწვდომი იყოს გლეხისთვისაც, რომ შევიძინოთ ჩვენც რაღაცა გქონდეს. სახელმწიფოს ვალდებულება არის მხოლოდ ის, რომ იყოს მე რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი. ანუ ვერნერი კანონ პროექტი ან რაღაცა ვერ დაგეხმარება იმში, რომ ეხლა შეიძინა ვიღაცა ბინა მაგალითად, ხო? ამისათვის საჭირო უფრო მეტი სამუშაო ადგილი. ამაში ვხედავ გამოსავალს. აი ბოლო 5-10 წლის მანძილზე თუ ქონიათ მცდელობა კერძო საკუთრების შეძენის? არა, მაგის ოცნებაც არ მქონია შეძენა კი არა. რაც ვიცით ჩვენ რა ფაქტორებიც ახდენს გავლენას უსახლკარობაზე და სახლის დაკარგვაზე, ეს არის, თქვათ, საბანკო სესხები, მაღალი საპროცენტო განაკვეთები, ეს არის სათამაშო ბიზნესი და გემბლინგი, გემბლინგზე დამოკიდებული ადამიანები, არის ასევე ოჯახური ძალადობის შედეგად უსახლკარო დარჩენილი ქალები და ხშირ შემთხვევაში მათთან ერთად ბავშვები, ხო, აქ არის უკვე შემოდის ბავშვთა უფლებების საკითხიც, რომელიც ძალიან მწვავე არის და მთელი ამ ფაქტორების გათვალისწინება უსახლკარობის პოლიტიკის დაგეგმვისას უნდა გამოიყენოს სახელმწიფომ იმისთვის, რომ მას ქონდეს ერთი სწრაფი პრევენციული მიდგომა, რომ მომავალში სხვა ადამიანებიც არ გახდნენ უსახლკარობები და ეს რიცხვი იყოს შემცირებაზე ორიენტირებული და რაც ყველაზე მთავარია, არსებულ რეალობას და არსებულ გამოწვევას როგორ უნდა გაუმკლავდეს, სწორედ აი ამ კუთხით უნდა იყოს ნაჩვენები იმის გამო, რომ ადამიანების სახლებს არ კარგავს ვენ მხოლოდ სუბიექტური მიზეზების გამო, ხო, ეს გარშემო არსებული სტრუქტურული ფაქტორებით ახდენს ამაზე გავლენას. კეთი, ასევე პანდემიის მიმდინარეობისას შეგვიძლია რამდენიმე შემთხვევა გავიხსენოთ, როდესაც ზამთარში სუსხში სახლების დანგრევა ერთგვარად ბუნებრივად იქცა, მაგალითად 28 იანვარს ორხევის დასახლებაში ვიხილეთ და ეს არ არის, თქვათ, პირველი შემთხვევა, მაგალითად 2020 წლის დეკემბრიდან შეგვიძლია გავიხსენოთ აფრიკის დასახლებაში მიმდინარე პროცესები და მსგავსი ფაქტების შემდეგ ძირითადად აპელირება სახელმწიფოს მიწების მიტაცებასა და უკანონო მშენებლობაზე ხდება. თუმცა ამ სახლების ნგრევის პარალელურად გრძელდება, თქვათ, სხვა მასშტაბური უკანონო მშენებლობები თუ დაშენებები კონკრეტულად მაგალითად ბიზნეს სექტორისთვის და ისევ რომ მოვიხმოთ თვალსაჩინო მაგალითად ბათუმის შემთხვევა, როდესაც აქ გოგოლის ქუჩაზე უკვე 7 კორპუსი სია უკანონო დაშენებული ან ამბასადორის корпуსი ბათუმის ბულვარში, სადაც პროექტის მიღმა უკანონო დაშენეს რამდენიმე სართული, თუმცა ძირითადად ჯარიმების სახით შემოიფარგლება მუნიციპალიტეტი და ეს არის ერთადერთი ზომა, რასაც ისინი გასწევენ. აი ამგვარი მიდგომა რას გვეუბნება სახელმწიფოს ხედვაზე, პოლიტიკასა და ზოგადად პრიორიტეტებზე? ამ ორი მაგალითის შედარება აჩვენებს, რომ მას ვისაც შეუძლია ჯარიმის გადახდა, შეუძლია უკანონო შენებლობა.
ჩამოყოფა, ხოლო მას ვისაც არ აქვს ამისი შესაძლებლობა, მასთან გამკლავება ადვილია და მათი აშენებული სახლების დემონტაჟიც ადვილია. რაც 2020 წლის დეკემბერში და ახლაც მოხდა აფრიკისა და ორხევის დასახლებაშიც, ესეც მაჩვენებელია იმის, რომ ერთის მხრივ ადამიანები თვით ნებურად ცდილობენ, რომ მოაგვარონ ეს პრობლემა, რადგან არ გვაქვს სახელმწიფო პოლიტიკის, ვთქვათ, ერთიანი მიდგომა, რომელიც ასევე არის ეფექტიანი და შედეგის მომტანი. ისინი ცდილობენ, რომ თვითონ, ვთქვათ, დამოუკიდებლად დაეხმარონ საკუთარ თავს, მათ შორის აქ იგულისხმება როგორც მშენებლობა, ისე გაფართოება, იმიტომ რომ ძალიან ვიწრო საცხოვრებლებში ცხოვრობენ ადამიანები. ეს გამოიკვეთა, ვთქვათ, ორხევის შემთხვევაში იყო ამაზე საუბარი ადგილობრივი მაცხოვრებლების მხრიდან. თუმცა ისევ აი კაპიტალისტს, ვისაც უფრო მეტი აქვს და ვისაც შეუძლია ამ ჯარი მას გაუმკლავდეს, მას შეუძლია აშენოს. და ამ ტიპის ასეთ მაგალითებში ჩემთვის ძალიან რთულია ტერმინის უკანონოს გამოყენება, იმიტომ რომ თუ უკანონოა და ჯარიმას გადაიხდი, ხდება კანონიერი ეს საცხოვრებელი, რასაც აშენებენ. მაგრამ ის, ვინც ვერ იხდის ჯარიმას, მისთვის შეიძლება სახლის დანგრევა, ისე რომ მას არ სთავაზობს არავინ ალტერნატიულ საცხოვრებელს. სახელმწიფო არ უყურებს ამ პრობლემას როგორც აღმოფხვრად პრობლემას, როგორც მოგვარებად პრობლემას, ის ხედავს როგორც ამ სერვისებზე ისქმის, მოკლედ, ამ სერვისებზე დამოკიდებული ადამიანების ჯგუფს, რასაც უამრავი ტიპის ინტერპრეტაცია შეიძლება მოვაყოლოთ თან, ხო? ეს არის, ვთქვათ, манипуляция, ვთქვათ, საარჩევნო პროცესის დროს ან მუდმივად დახმარებაზე დამოკიდებული ჯგუფების შექმნა. იმდენად კომპლექსური სურათი იხატება, რომ ერთი პასუხის გაცემა ძალიან რთულია, მაგრამ კარგად აჩვენებს იმას, რომ სახელმწიფოს ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს სამუშაოდ. თეთი, დიდი მადლობა დათმობილი დროისთვის და თემაზე ძალიან ვრცელი მიმოხილვისთვის. მადლობა და წარმატებები. დიდი მადლობა თქვენ ნახვამდის.